მიუხედავად იმისა, რომ ვარ აფხაზეთიდან, ჩემ თავს ოჯახი ომის შემდეგ დაბადებულს, იმიტომ რომ არაფერი მახსოვს და რაღაც მოგონება, ასე ვთქვათ, სარიელია ამ თვალსაზრისით. ერთი წლის ვიყავი, როცა სახლის დატოვება მოგვიწია და ომი დაიწყო, მაგრამ საერთოდ არ არის საჭირო ომ გამოვლილი იყო იმისთვის, რომ კვალი დატოვა შესაძლებელში ამ ამბავმა. მაქვს ჩემი პირადი დევნილობა. ამიტომ ტკივილი მეც ძალიან ბევრი მქონია. მე ვარ სალომე ლემონჯავა, ვარ პროფესიით ჟურნალისტი და უკვე რამდენიმე წელია რაც ამ სფეროში ვარ. უშუალოდ მუშაობ ბიზნესის და ეკონომიკის მიმართულებით. ეს მუშავია სანამ ბიზნესსა და ეკონომიკაზე დავიწყებდი უშუალოდ მუშაობას, კონფლიქტებზეც, კერძოდ აფხაზეთის და სამაჩაბლოს თემაზე ვაშუქებდი მოვლენებს, წერდი რაღაც სტატიებს, ვაკეთებდი სიუჟეტებს. რომ ვაკვირდებიან მთელ ჩემ ცხოვრებას, გაზდევს ეს აფხაზეთის თემა თავიდან ბოლომდე, ბაღიდან დაწყებული, სკოლით გაგრძელებული, მერე უკვე უნივერსიტეტის პერიოდი, მერე უკვე სამუშაო სივრცე გარემო, დღესაც აქტიური არის და აქტუალური არის ეს თემა. ყველაზე მძაფრი ჩემ ცხოვრებაში იყო სტატუსი. უმრავლესობა ყოველთვის, განსაკუთრებით სკოლაში, მეძახდა ლტოლს. ძალიან კარგად ვიცოდი ლტოლსა და დევნილს შორის სხვაობა და სულ გუხსნიდი ხოლმე ყოველას, რომ მე ლტოლვილი არა ვარ, მე ვარ დევნილი და ნუ ეს რას ნიშნავს, ეს არის იძულებით გადაადგილებული პირი და ასე შემდეგ. იმ პერიოდში ერთადერთი ოცნება მქონდა, სურვილი მქონდა, რომ ზუსტად ისეთი ყოფილიყავი, როგორც იყვნენ ჩემი კლასელები. მე ვფიქრობ, რომ ეს სურვილი იყო ზუსტად იმ მდგომარეობიდან გამომდინარე, რომ გამოვირჩეოდი ყოველთვის ამ ჩემი სტატუსით. როცა შემოდიოდა რაღაც აღრიცხვაზე ორი უცნობი ადამიანი და ამბობდნენ აღრიცხვა გვაქვს და მე ვდგებოდი ხოლმე და მე ვიყავი მხოლოდ ლტოლვილი, მიყურებდა მთელი კლასი. ანუ არ მინდოდა, რომ ის ერთი მე ვყოფილიყავი, მინდოდა, რომ მეც დანარჩენ მთელ კლასთან ერთად ყოფილიყავი. ჩემ სკოლამ მართლა რაღაც ბევრი კარგი ხდებოდა, მაგრამ დევნილობის თვალსაზრისით ძალიან ბევრი გააკეთა იმისთვის, რომ არაერთი კომპლექსი გამჩენოდა. ძალიან ბევრი წელი დამჭირდა, რომ მებრძოლა ამ კომპლექსების დასაძლევად და მიხარია, რომ დავწვიე. ჩემ მშობლებმა რაც მომცეს, ასე ვთქვათ, და მასწავლეს არის თავისუფლად აზროვნება. არასოდეს არ ყოფილიყავარ დაშტამპული და ყოველთვის მქონდა საკუთარი ღირებულებები, საკუთარი პოზიცია ყველაფერთან დაკავშირებით. ეს არის ყველაზე დიდი სიმდიდრე, რაც მშობლებმა მე მომცეს. ძალიან მინდა, რომ სკოლაც იგივე საშუალებას იძლეოდეს და სკოლიდან არ გამოვდიოდეთ დაკომპლექსებულები და მერე წლები არ გვჭირდებოდეს ამ კომპლექსებისგან გასათავისუფლებლად. სწორედ აი ამის შემდეგ შევძლებთ ჩვენ უკვე ჩვენი მიზნების შესრულებასაც, ნებისმიერი იდეის განხორციელებას, რაც კი მოგვივა საერთოდ. როცა საკუთარ თავში ხარ დარწმუნებული და როცა შეგიძლია, წარმოიდგინე რამხელა თავისუფლებაა, როცა შეგიძლია იაზროვნო თავისუფლად. დღეს აი როცა ომზე არის საუბარი, პირველ რიგში მახსენდება სახლი და აფხაზეთი. მახსენდება ის, რომ ვართ მცოცავი ოკუპაციის რეჟიმში და რეალურად უკვე 20%-ზე მეტია ოკუპირებული არაოფიციალურად. ამ დროს ყველაზე მეტად მერთვება ალბათ ჩემი ასაკიდან გამომდინარე ახალგაზრდების თემა, იქ მცხოვრები ახალგაზრდების თემა, აქ ჩვენ ჩემი თაობის და ჩემნაირი ახალგაზრდები, რომ რაღაცნაირად დაუკავშირდეთ ერთმანეთს და ჩვენ შორის უფრო მეტი ინტერაქცია მოხდეს. შეიძლება, ანუ რო ამბობენ ხოლმე, რომ მომავალი თაობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ასე შემდეგ, ცოტა ბანალურად ჟღერდეს, მაგრამ რეალურად მართლა ასე არის. ძალიან ბევრი რამე უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ახალმა თაობამ შეძლოს ინტერაქცია და ურთიერთობა და შეიძლება რაღაც კარგი შედეგები გამოიღოს ამან, სტაბილური და პოზიტიური ყოველ შემთხვევაში.